უნდათ მივიღებთ ჩვენ ყველა იმ საეტაპო გადაწყვეტილებას, რაც საქართველოს ევროპული ოჯახის სრულფასოვან წევრად გახდეს. რაც შეეხება ღირებულებებს. არ არის ევროპული ღირებულება, როცა ჩვენ მოგვიწოდებენ LGBT კანონის გაუქმებას. ჩვენ სხვანაირი ევროპა ვიცით. ჩვენ სხვანაირ ევროპაში გვინდა და დარწმუნებული ვარ კონსერვატიული ძალები გაიღვიძებენ ევროპაში და ბევრგან ეს ასე არ არის სამწუხაროდ და მიხვდებიან ტრადიციული ქრისტიანული ეროვნული ღირებულებები თავისი ქვეყნის რეალური მენტალობიდან გამომდინარე ბევრ ევროპულ ქვეყანაში კიდევ უფრო დაფასებული გახდება ვიდრე ეს დღეს არის და ვერავინ გაბედავს რომ საქართველოს მოუწოდოს რომ გამჭვირვალობის შესახებ კანონი გააუქმოს LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონი გააუქმოს რასაც არ ვიზავთ თუ ვიღაცას მიაჩნია რომ ევროპული ღირებულებაა LGBT პროპაგანდა ჩვენ ასე ამ ღირებულებას არ გავითვალისწინებთ არასდროს აქვე გეუბნებით ხელიც რომ შეგვიშალოს ნახეთ რომ არ გეგონო წამოსვლა ხელი რომ შეგვიშალოს დროებით რაღაცაში ჩვენ ამ ღირებულებას ჭალებში არ გავითვალისწინებთ გვირჩევნია 2 და 3 წლით დაგვაგვიანდეს რაღაც მაგრამ LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ მიმართულ კანონს არასდროს ხაზგასმით ვამბობ არასდროს გავაუქმებთ 2-3 წელი 5 წელიც დავიწყდით უფრო გვიან მოვა ჩვენთან სამართალი ოღონდ ასეთ ღირებულებებს რაც რეალური ეროვნული ტრადიციულია არ დავთმოთ და არ გავწირავთ საკუთარი პოლიტიკური მერკანტილურ პოლიტიკური მიზნებისათვის ჩვენი მომავალი თაობების ღირსეულ ტრადიციულ ქრისტიანულ მომავალს ეს არ არის ევროპული ღირებულება ჩვენ ასეთი ევროპა არ და ვერ წარმოგვიდგენია ამიტომ დარწმუნებული ვარ ამ ჩვენი იდენტობით ამ ჩვენი ქართული გაუტეხელი ტრადიციული ღირებულებების ერთი მხრივ მყარი დაცვით და მეორე ევროპულობით და ეს ვიღაცებს შეუსაბამო როგორია პირიქით ეს არის შესაბამისობაში ეს ერთია და ასე ვაპირებთ როგორც კანდიდატის სტატუსს შენ ხომ მივიღეთ შედეგი ხო ყველას ეგონა რომ ცოტა რთული იქნებოდა ეს ამბავი მაგრამ მივიღეთ რთულად მაგრამ მართლაც რთული აღმოჩნდა მივიღეთ ასე გავხდით ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრებიც